და გინდა ბოდიში მოგიხადოს? არა. აპატიანო. ხო, და როგორ გულში ნაკადებს? წენა ნინი. გულში გაქვს? მომისმინე. რო დაივიწყო? დაივიწყე. დაივიწყე? ბევრიც და ცოტაც. ეგ როგორ? ჭრელად. ჭრელად? ვაიმე, რა კარგი გოგო ხარ შენ. ანუ არაბუტები სანდრას, ხო? როგორ გა? ისიც ბავშვია, მეც ბავშვია. ის სკოლაში დადის. ეკლაზე მე კი ბახში. ხო, მე? ბახში დავთავლა, მაგრამ დაიწყება. ხო. ის დიდია ჩემზე. რამდენი წლისაა ნისანდრა? მე ამს მგონი 10 წელს. რატო ბრაზო? ისი რა იმა დამშავა, მეც დაუშავია. მე არაფერი არ დამშავებია. ქვეფრო და მე არ გასროდი. გესრო და ქვეფს? აა დაჭედა და თუ ასოდა და მას სანდრას ქვეფს მე არ დამიწყია. თვითონ დაიწყო მე ნინია სახში არასდროს არ წამიყვა. ნინიშში არასდროს არ წამიყვა. რატო არ წამიყვანოთო? რატო? გოგო ხო მეჩხუბა. ხო. მეჩხუბე. რატო ეჩხუბე? გარდა ამისა, უნდა ეჩხუბოს ხალხმა. ხო.